ძალიან მეშინია არ დამემსგავსო იმ ადამიანებს, ვინც მხოლოდ წარსულ დიდებაზე საუბრობენ. თავარია ვინ ხარ აწმყოში. მე მენატრება წარსული, რომელიც აღარასდროს აღარ განმეორდება. უფრო სწორედ მენატრებოდა და რა წამსაც ეს გავიაზრე იმ წამს მივხვდი, რომ ახალი ცხოვრება უნდა დამეწყო. და დავიწყე ფიქრი რა მიყვარს ჩემს საქმესავით არა, მაგრამ აი თქვათ მეორე ადგილას რას გავიყვანდი და ეს ნამდვილად არის. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ტალახიანი რეპორტიორი ვარ, მე ძალიან მიყვარს თავის მოვლის საშუალებებზე, საუბარი, კვლევა, ამოცნობა. მეორე დღესვე ბიზნესი არ შემიქმნია, ჯერ დავიწყე სწავლა ბიზნესის. ეხლაც ვსწავლობ, პროცესში სწავლა კიდე უფრო მარგებელია და ვინც ამბობს, რომ უკვე გვიანი იქნება, იმ მხოლოდ იმ მომენტში სიკვდილი რომ მოვა თავისი ცელით. მანამდე სულ არის დრო. და იმ მონოლოგს ასე ვამთავრებდი, მე შევძელი გამოგივა შენს. ძალიან დიდი გზა გავიარე. და დღესაც ვამბობ, რომ იდენტობა ტელერეპორტიორის მაქვს. დნმ-იც ტელერეპორტიორის მაქვს. უბრალოდ ცხოვრების ერთ ეტაპს რომ ვამთავრებდი, მაგალითად, როდესაც დავასრულე ტელერეპორტიორობის პერიოდი, უკან აღარასდროს ვბრუნდები ხოლმე. აი, პროფილის დროს სულ მეკითხებოდნენ, რომ რატო არ აკეთებ შენ ცნობილ რეპორტაჟებს, იმიტომ რომ ის დავასრულე, ანუ ის მაია დამთავრდა. ჩემთვის საინტერესოა აქ და ახლა როგორი ვარ სულ მეშინი, აი ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე და მისვამენ შეკითხვებს პროფილის შესახებ, იმიტომ რომ ასეთი მასშტაბური ტელევიზია აღარ არის და ძალიან მეშინია არ დამემსგავსო იმ ადამიანებს, ვინც მხოლოდ წარსულ დიდებაზე საუბრობენ. თავარია ვინ ხარ აწმყოში. აწმყოში მე ვარ დამწყები ბიზნესმენი და მაინტერესებს ასეთი ჩემი თავი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ტელევიზიის ოქროს ხანაში მომიწია მუშაობა, როცა საზოგადოებრივ აზრზე გავლენის მთავარი აქტორი იყო ტელევიზორი, ეს ერა დამთავრდა. მე მენატრება წარსული, რომელიც აღარასდროს აღარ განმეორდება. უფრო სწორედ მენატრებოდა და რა წამსაც ეს გავიაზრე იმ წამს მივხვდი, რომ ახალი ცხოვრება უნდა დამეწყო. აღმოვაჩინე დღეს თქვენთან რომ მოვდიოდი, რომ 1, მე-4 თუ მე-5 პოდკასტია, სადაც სტუმრად ვიყავი, არა და არ მიყვარს ხოლმე ხშირად ინტერვიუზე წასვლა და ჩემ თავს ვკითხე, რომ რატო დადიხარ ვთქვათ, აი ესე თვეში ერთხელ და რატო პასუხობს სხვის კითხვებს, შენ ხომ ეს არ გიყვარს და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ამით ჩემ ტელემონატრებას ვიკლავ. მაგრამ ამაზე მეტად ტელევიზია აღარ მენატრება, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ის დრო, როცა ქუჩაში მოძრაობა ჩერდებოდა ტელეგადაცემის დროს, აღარ დაბრუნდება, იმიტომ რომ არის ინტერნეტი, არის სოციალური ქსელი, არის YouTube და საზოგადოებრივ აზრზე ტელევიზიას ისეთი დიდი გავლენა, როგორც ადრე ქონდა, აღარ აქვს. მე არ მინდოდა არასდროს ყოფილიყავი ისეთი, როგორიც სხვა. ყოფილიყავი ჩვეულებრივი. ამით არ ვამბობ, რომ არაჩვეულებრივი ვარ თქო, მაგრამ არ მინდოდა ყოფილიყავი ისეთი, როგორიც სხვები იყვნენ. ამიტომ ძალიან ბევრი ნიუანსია, რაც კარგ სიუჟეტს და კარგ რეპორტაჟს გამოარჩევს სხვებისგან, იმიტომ რომ კარგი რეპორტაჟი ახსოვთ. და ის რეპორტაჟი დღეს გავა და ხვალ არქივია. ჩვენი საქმე ასეა. მე სხვანაირად
არ შემეძლო. ჩვენ ხომ არ ვიცოდით რა იყო ინტერნეტი, იმიტომ რომ იმ პერიოდში არ არსებობდა არც სოციალური ქსელი, არც ინტერნეტი და ინფორმაციის მოძიების სხვა არანაირი გზა. მაგალითად, ფერეიდანზე რეპორტაჟის გაკეთება ჩემი ჟურნალისტური ოცნება იყო და ძალიან ჟორეულად და მიუწვდომლად მეჩვენებოდა. სტუდენტებს სულ ვეუბნები ხოლმე, რომ Facebook-ის, YouTube-ის, TikTok-ის, Instagram-ის, უქონლობის ხანაში აქედან თბილისიდან მყავდა ყველა რესპონდენტი მოძებნილი და შეთანხმებული. აი, ძირითადი ხაზი, როგორიც უნდა ყოფილიყო, რითი დაიწყებოდა და რითი დასრულდებოდა, ეს უკვე მოფიქრებული მქონდა. ანუ რეპორტაჟს ეხლაც ჭირდება პოდკასტსაც, დრამატურგია ჭირდება და ეს უნდა მოიფიქრო. გადაღების დროს უამრავი დეტალი შეგხვდება, უამრავი სხვა საინტერესო ამბავი გადაგეკვეთება და ეს რა თქმა უნდა შევა რეპორტაჟში, მაგრამ მთავარი არის დრამატურგია. სულ ვამბობ ხოლმე დასაწყისი, კულმინაცია და ფინალი, ანუ წერტილი აუცილებლად ისეთი დამამახსოვრებელი უნდა იყოს, რომ წლები გავიდეს, მაგალითად ჩიმაროს წინდები დღემდე ახსოვს ყველას. მე რომ გამეკეთებინა მხოლოდ მარიო ჩიმაროს რეპორტაჟი, როგორც ეირნობს ის თავის თეთრ სპორტულებში მაიამის სანაპიროზე, არავის არ ემახსოვრებოდა არც ჩიმარო, არც მაიამი და არც თეთრი სპორტულები. ყველას ახსოვს აი ის სამი ქალბატონი, რომლებიც მისი ფან-კლუბის წევრები იყვნენ, ხო, და თუ დღეს ერთი ადამიანი მაინც არსებობს, რომელსაც ჩემი გაკეთებული რეპორტაჟები ახსოვს, არადა 20 წელი გავიდა. ესე იგი მე გავიმარჯვე. და ამას ვამბობ იმიტომ რომ მიუხედავად უამრავი დაცინვისა, ბულინგისა და ასე შემდეგ ტროლების შემოსევისა, ჩემი თემის მართლა ძალიან ჩემი თემის მისაკუთრებისა, თუ ერთი ადამიანი მაინც არსებობს, ვისაც ახსოვს ხო ჩემი დროების რეპორტაჟები, მე გამიმარჯვია. მანამდე არ არსებობდა გასართობი ток-შოუ. იყო ერთადერთი ძალიან პოპულარული ток-შოუ რეაქცია, რომელიც ინგა გრიგოლიას ავტორო გადაცემა იყო. და სულ მეუბნებოდნენ, რომ ქართველები პირად თემებზე არ ილაპარაკებენ, ანუ ეს არის ტყუილი ცდა და მე ვარ ძალიან ჯიუტი. და ერთი ვთქვი, რომ პოლიტიკურ თემებზე აღარასდროს აღარ ვიმუშავებ, ვინმეს ხელში ბრმა იარაღი რომ არ გავხდე და გამხვდარ ვარ ბრმა იარაღი და მე დავიწყე ადამიანების შესწავლა, როგორ უნდა მიუდგემას, რა უნდა უთხრა, როგორ უნდა დაუსვა შეკითხვა, რომ ის მოგიყვეს იმას, რაზეც ლაპარაკი არ უნდა. ჩვენ დავიწყეთ სოციალური თემების გაკეთება, იმიტომ რომ მე დროებაში სოციალურ თემებზე მუშაობდი და ეს ყველაზე კარგად ვიცოდი. მერე დავიწყეთ დაკარგულების კეთება, მაგრამ მე ვისწავლე და მომიწია სწავლა ტელემენეჯერობის, იმიტომ რომ აი იმ გუნდს, რომელიც ჯერ პატარა იყო და მერე თანდათან გაიზარდა, ხელმძღვანელობა ჭირდებოდა და მე უნდა მესწავლა, როგორ გამხდარიყავი ტელემენეჯერი. მე ვისწავლე, როგორ ამეცდინა ჰეითი, იმიტომ რომ ქართველებს ჯერ ძალიან უყვარ ხარ და მე გახრჩობს ამ სიყვარულით და მე მახსოვს პერიოდი რომ აბრალებდნენ რომ ვარ გაუნათლებელი, რომ ვარ მდაბიო და ასე შემდეგ და ამაზე რეაგირებდი, სულ ვამბობდი როგორ შეიძლება, ეს ხომ ჰამბურგერი იყო, როგორ შეიძლება რომ ადამიანმა გააკეთოს გადაცემა, რომელსაც ყველა უყურებს, მოწონს არ მოწონს არა, ყველა უყურებს და ის იყოს სულელი და გაუნათლებელი, ეს ხომ შეუძლებელია. ვისწავლე ნელ-ნელა ეს სულ სწავლის პროცესია და სულ წყინდებოდა პროფილიც რო ნახოთ პირველი სეზონიდან ბოლო სეზონამდე ორი სხვადასხვა გადაცემა, ამიტომაც გაძლო მის მაყურებადობამ 15 წელი.
საქართველოში დადგა დრო და ჟამი, როცა ჟურნალისტებისთვის ნელ-ნელა ადგილი ვიწროვდება. და მე მქონდა არჩევანი, ან უნდა დარჩენილიყავი იქ, სადაც ყოფნა გაუსაძლისი იყო, ან უნდა წამოვსულიყავი და წამოვედი სახლში. მე ძალიან რთული პერიოდი მქონდა. ურთულესი. ოღონდ მეორეჯერ გამიჭირდა ფეხზე დადგომა ძალიან. იმიტომ რომ ნუცას საგლოვად დრო არ დავიიტოვე, ისე გავედი სამსახურში 10 დღეში, ამას ხშირად ვამბობ ხოლმე. და 15 წლიდან ტელევიზიაში ვმუშაობ, 35 წელი გავატარე იქ. ან ჩემი ცხოვრების ნაწილი კი არა, ჩემი ცხოვრება იყო ის. ანუ მე ხო წამყვანი არ ვარ. წამყვანი მაია ასათიანი პროდიუსერის დაქირავებული თანამშრომელი იყო, მეკეთების პროცესი მიყვარს. და ყველაზე რთული იყო, სულ შეჩვეული ვიყავი, რომ რეკავდნენ და მქონდა შემოთავაზებები ყოველთვის. იმიტომ რომ პროფილის კარგი ფორმულა იყო, ჯდებოდა იაფი და ყავდა უამრავი მაყურებელი. და ამიტომ სულ მქონდა ყოველ წელს სხვადასხვა ტელევიზიისგან შემოთავაზება და ტელეფონი დადუმდა. და მივხვდი, რომ მე სხვა დროში ვარ. ამას დაემთხვა ის პერიოდი, რომ ოპოზიციურ ტელევიზიებს ფინანსურად ძალიან გაუჭირდა, მერე მთავარი დაიხურა და დრო დამჭირდა. ამდენი ხანი მე ახლიდან დაბადებისთვის არასდროს დამჭირებია. და მერე უცნაურია, მაგრამ ჩემი მონოლოგი მოვისმინე, ვიღაცამ ჩამიგდო, რომ თქვენმა მონოლოგმა ფეხზე დამაყენაო. სადაც ვამბობ, რომ არავინ მოვა და შეგიცოდებს, ადექი არ დაელოდო, ორჩაბაც ადექი ახლა. და უცნაურია ჩემივე სიტყვებმა გამაწნა სილა. და დავიწყე ფიქრი, რა მიყვარს ჩემს საქმესავით არა, მაგრამ აი თქვათ მეორე ადგილას რას გავიყვანდი და ეს ნამდვილად არის. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ტალახიანი რეპორტიორი ვარ, მე ძალიან მიყვარს თავის მოვლის საშუალებებზე საუბარი, კვლევა, ამოცნობა რა როგორია, რანაირია და ასე შემდეგ და დავიწყე ამაზე მუშაობა. მეორე დღესვე ბიზნესი არ შემიქმნია, ჯერ დავიწყე სწავლა ბიზნესის, ეხლაც ვსწავლობ, პროცესში სწავლა კიდე უფრო მარგებელია, მერე დავიწყე სწავლა ბიზნეს პარფიუმერია, როგორ უნდა მართო. ეხლა შემიძლია უკვე ვთქვა, რომ მორწმუნე ვარ, სამჯერ დავაკაკუნებ, რომ სტარტაპი აღარ ვარ. და დამწყები ბიზნესი მაქვს. შეიძლება ასე ითქვას. ვერ წარმომედგინა, რომ ჩემ პროფესიაზე მეტად შრომატევადი, მეტად ძალას რომ მოითხოვს, ესეთი რამე არსებობდა და თურმე პატარა ბიზნესიც კი ასეთია. ტელეფონს ხელიდან ვერ ვუშვებ. მივხვდი, რომ თუ გინდა რომ წარმატებული იყო, არა აქვს მნიშვნელობა ჟურნალისტი ხარ თუ ბიზნესმენი, ძალიან ბევრი კატორღულად უნდა იშრომო და კიდე ერთი ძალიან შემოქმედებითია. შენ ისევე როგორც აი თავის დროზე დროების სიუჟეტი უნდა გააკეთო ისეთი, როგორც სხვას არ აქვს. ხო, და მე მგონი ვაკეთებ, ხო. ჩემმა კოლეგამ მითხრა თვლა ისწავლეო და თვლა ვისწავლე. კი, მედიაში ეს არ გჭირდება თუ ეკონომიკაზე არ მუშაობ. და ძალიან დამეხმარა ტელევიზია, იმიტომ რომ პროფილს მარკეტინგი თუ არ იცი ვერ გააკეთებ. პროფილის გაკეთებაში ძალიან დამეხმარა დროება, იმიტომ რომ სოციალური რეპორტაჟების დროს ძალიან კარგად ვიცნობდი მაყურებელს. და ასე ანუ ყოველი უკანა ნაბიჯი შემდეგის გადადგმაში მეხმარებოდა. სულ ვსწავლობ და ვსწავლობ ეს პირველი 1 წელი ძალიან გადამწყვეტი რამე იყო. არ ვიცი დამწყები ვარ და იმიტომ თუ ბიზნესში ასეა, მე მგონი დამწყები რო ვარ მაგის ბრალია. ძალიან მეხმარებიან ბიზნესმენი ქალები თავიანთი რჩევებით. მედიაში ეს არ არის.
ხო და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და ბიზნესში ბევრი წარმატებული ქალია და ძალიან ვაფასებ ამ დახმარებას ბევრი ახალი რაღაც ვისწავლე, მაგრამ ჩვენ პროფესიაში ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებს სულ ვეუბნები ხოლმე რომ ინტერვიუს რო იღებს იფიქრე იმაზე, რას გატყუებს. ხო და ეს თვისება ძალიან მადგება. ძალიან ბიზნესში. ჯერ ერთი მოსაწყენია შენი თავი შენთვისაც კი. როცა 20 წლის და 40 წლის ასაკში აბსოლუტურად ერთნაირი აზროვნება გაქვს. შემხედრია ასეთი ადამიანები ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ბევრნაირი კატეგორიის ადამიანთან მიწევდა ურთიერთობა და ძალიან რთულია და მოსაწყენი რაც მთავარია, მათი მოსმენა, რომლებიც უკვე მაჭაღარები არიან და 20 წლის ახალგაზრდებივით ლაპარაკობენ, აი ხო შეგხვედრიათ, ყოველთვის ტაქსისტი კი არ ვიყავი, 2 დიპლომი მქონდა. აი ზუსტად ეს არ მინდოდა მე თქვა რომ აი ყოველთვის სახლში კი არ ვიჯექი პროფილს ვაკეთებდი აი ეს იყო ჩემი თავარი ფობია ხო რომ არ მინდოდა ასეთი ყოფილიყავი სწავლობ თუ სწავლა გინდა ყველა დეტალი ცხოვრების ყველა დეტალიდან სწავლობ წიგნებიდან მხატვრული ლიტერატურა ძალიან მიყვარს მხატვრული ლიტერატურიდან სწავლობ თავარი რა არის ცხოვრებაში ხო ეხლა შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს რომ კარგად იყო რომ იყო ჰარმონიულად საკუთარ თავთან და როცა ბევრი ფაილი გაქვს თავში ბევრად უფრო საინტერესოა ცხოვრება აი თუნდაც მარტო სულ მეკითხებიან ხოლმე მარტო სახლში არ გწყინდება არა იმიტომ რომ ჩემთან ერთად როცა ჩემი თავი ჩემთან ერთად დროს ატარებს ძალიან საინტერესოდ ვართ ორივე იმათ არ უნდათ რომ რაღაც ისწავლონ მე ასე მგონია, იმიტომ რომ ვისაც უნდა ის სწავლობს. ჩემი ხშირად მეუბნება ხოლმე რომ აი შენი მაგალითით ნუ საზღვრავ სხვებსო. იმასაც გეტყვით რომ ამაზე გაჩერებასაც არ ვაპირებ. კიდე ვაპირებ რომ წინ ბევრი სხვა განსხვავებული ნაბიჯი გადავდგა. YouTube-თანაც აი ნელ-ნელა ვიწყებ მეგობრობას და აუცილებლად მოვიფიქრებ ფორმულას რითიც საზოგადოებრივ აზრზე გავლენას მოახდენს ის რასაც გავაკეთებ და ვინც გაჩერებულია და ვინც ამბობს რომ უკვე გვიანი იქნება იმ მხოლოდ იმ მომენტში სიკვდილი რომ მოვა თავისი ცელით მანამდე სულ არის დრო და იმ მონოლოგს ასე ვამთავრებდი მე შევძელი გამოგივა შენს ანუ თუ მე შევძელი რამდენჯერ მე ცხოვრების თავიდან დაწყება როცა ხელფეხი მეკვეთებოდა უძლურებისგან თუ რაღაც ძალიან გინდა გადარჩენა უნდა გინდოდეს და მე გადარჩენა მინდოდა თორე ტანსაცმელი მთელი ცხოვრება შავი მეცვა ისედაც ეს მათთვის ვინც ჩათვალა რომ არასწორად გლოვობდი ამაზე სულ ნერვები მეშლებოდა. ერთადერთი რამეა რაზეც ნერვები მეშლება და ამაზეც აუცილებლად ვიმუშავებ. ვეტყოდი რომ ეს შანსი მეორედ აღარ მოვა, ცხოვრება ასეთია, შანსს გაძლევს ერთხელ, ან ეხლა უნდა გადადგა ეს ნაბიჯი, ხვალ უკვე დაგვიანებული იქნება, შენ თავს ქმნი შენ თვითონ როგორც გამოძერწავ, ისეთი ცხოვრება გექნება. ბიზნესშიც და ტელევიზიაშიც შეცდომებზე თან ისე მაგრად ვსწავლობ უკვე და ვისწავლე რომ სანამ შეცდომა მოხდება, მანამდე გადადგა ისეთი ნაბიჯები, რომ ეს შეცდომა არ მოხდეს. ეს ბიზნესშიც თუ უკვე ვისწავლე ტელევიზიაშიც მომსვლია შეცდომა რეპორტიერობის დროსაც მომსვლია ერთ-ერთი გადაღების დროებაში ისეთი კატასტროფული შეცდომა მომივიდა რომ სულ ის მახსოვს
და სულ ვეუბნები ხოლმე სტუდენტებს, რომ აი ეს სულ გახსოვდეთ, რომ ესე არ უნდა გააკეთო, კურიერის დროსაც მომსვლია და სულ მახსოვს თან კურიერის დროს ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ვარდების რევოლუცია ჯერ არ იყო მომხდარი, მაგრამ აი ერთი ის კვირა იყო ჯუმბერ პატიაშვილის გამოსვლა იყო, რომლის ერთ-ერთი ფრაგმენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, არ ვიტყვი რომელი, რაღაც დროს ეს არის და მე ვიყავი რამდენიმე ღამის უძინარი, იმიტომ რომ ღამეების თენება გვიწევდა და ჟურნალისტიკაში ესეთი ფრაზაა და გავმაზე ის მონაკვეთი. მეგონა რომ გავმაზე სინამდვილეში გადამიღია და ეს ძალიან გვიან აღმოვაჩინე და ეს არის კატასტროფა. ანუ ეთერში ის მონაკვეთი ჯერ სხვა ტელევიზიებმა გაუშვეს და მე გაუშვი მე როცა ვიპოვე და სულ მახსოვს. გაშტერებული თვალებით ფოტოც არის გაშტერებული თვალებით ვზივარ სცენაზე ისე მეძინება. ნახეთ ქართული YouTube რა პრობლემას მიქმნის. საზოგადოებრივ აზრზე ვერ მოქმედებს. და არ მოქმედებს და ძალიან ცოტა მაყურებელი ყავს. სულ პოდკასტებია. ისეთი ფორმულის მოგონება მინდა რომ საზოგადოებრივ აზრზე გქონდეს გავლენა, არ იყოს პოდკასტი და მეორე დღეს მასზე ილაპარაკონ და ბევრი მაყურებელი ყავდეს. არ ვიცი გამომივა თუ არა, შეიძლება 3 მილიონიან ქვეყანაში კარგი ემიგრანტებიც დავამატოთ 4 მილიონიან ქვეყანაში ეს შეუძლებელია, არ ვიცი. 9 მილიონი ნახვა აქ მე რო ფიფქია ვარ და კომედიის ბიჭები, ჯუჯები 2008 წელს არის გადაღებული და ბავშვებს აჩვენებენ ხოლმე 3 წუთიანი ვიდეოა. ასევე რამდენიმე მილიონიანი ნახვა აქ ნახვები აქ პროფილის ყვითელ ვიდეოებს. შესაძლებელია კი სერიოზული კონტენტი იყოს თუნდაც 500,000-იანი. მაგალითად, ჩემი ერთ-ერთი ინტერვიუ არის 445,000 ნახვა აქ, მაგრამ მას შემდეგ 5 წელი გავიდა. ხო და არ ვიცი. ჯერ ამაზე არ ვფიქრობ, სიმართლე გითხრათ, ჯერ იმაზე ვფიქრობ, გითხრათ. ესეთი კონცეფცია მოვიფიქრე, რომ ყველა ჩემი კრემი სხვადასხვა ფერის, ოღონდ ერთი სტილის ფლაკონშია. და წითელი იქნება რეტინოლი. იმიტომ რომ რეტინოლი ზამთრის კრემია და ჯერ იმაზე ვფიქრობ, როგორ გაიყიდება ჩემი რეტინოლი მართლა.